საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სოფელ კაკაბეთში სტიქიით დაზარალებულ ოჯახებს კომპენსაციას არ აძლევენ. მოსახლეობის დიდი ნაწილი ამბობს, რომ ისინი დაზარალებულთა სიაში ვერ მოხვდნენ. თანხა კი ისეთ ოჯახებს შარისხა, რომლებსაც ნაკვეთი საერთოდ არ აქვთ. კომპენსაციების გაცემის პრინციპს უსამართლოდ მიიჩნევენ ქართულ ოცნებაში. საგარეჯოს მუნიციპალიტეტში კი ამ საკითხზე კომენტარისგან თავს იკავებენ. დედა კაკაო, რომელი ვაჭამოთ? Sopel Kakabetshi mchovrebis 77 წლის ნადიკო მარგებაძე 20 აგვისტოს მოსულმა სტიქიამ დააზარალა. Სიტყვამ გაანადგურა ბაღვენახის სიმინდი და პამიდორი. Პენსიონერი ქალბატონი ამბობს, რომ კომპენსაციიდან მხოლოდ 1000 ლარი მიიღო, მაშინ როდესაც ის 100%-იან დაფინანსებაშია და 1500 ლარი ეკუთვნოდა. Სიმინდზე და პამიდორზე არაფერს არ ვაძლევთო. Არ გეკუთვნის სიმინდსა და პამიდორსაო. ეს რო გაფუჭდა 1500 მანათი აქ ჩემს შვილს ბანკიდან გამოტანილი. რა უნდა მეიწე ხალხო რა. დაზარალებული კაკაბეთელები ამბობენ, რომ კომპენსაციების გაცემა შერჩევით ხდება. თანხა ბევრი ისეთ ოჯახს ჩაერიცხა, რომელსაც სასოფლო სამეურნეო სავარგულები საერთოდ არ აქვს. ვისაც ყოველ შემთხვევაში ნაკვეთები არ აქვს და ვენახები არ აქვს და ზოგს ხუთი პლანი ვენახი აქვს მარტო სახთან ისიც იმათ აიღეს კომპენსაციები თან 1000 ლარები და მეტებით ზოგმა და ვისაც მართლა ვენახები ქონდა რა სახთან მაქვს 17 პლანი ვენახი 80 მეტრიანი და ქვემოთ აი პირველად რომ მოვიდა სიტყვა 25 მაისს მაშინ და მე სიტყვა ისე რომ საერთოდ არ ვარ გაწლობით არ ვარ საერთოდ აღარაფრის იმედი აღარა აქვს ხალხს და არა ვარ საერთოდ სიაში მოხვედრილი ხელისუფლების მხრიდან დაზარალებულების აღრიცხვის მეთოდს და კომპენსაციების გაცემის თემას უსამართლო უწოდა ქართული ოცნების საგარეჯოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა თინა ხედაშელმა. ავტომატურად პროცენტულად ხდება ზარალის განსაზღვრა, ანუ თქვენ თუ გქონდათ რაღაც ვენახი, იმ ვენახის 100% და ისეთ ყო 80 თუ 50 ამას ისვლიან და არა იმას რამ ხელა თვითონ ვენახი. შეიძლება გამოვიდეს, რომ თქვენ გაქვთ რაღაცა ორი რიგი ყურძენი და ცისილი და 100% გაგინადგურდათ, ამიტომ 1500 ლარი გადაგიხადონ და ვიღაცას 5 ჰექტარი ქონდეს და იმასაც 1500 ლარი გადაუხადო. მოსახლეობის ბრალდებებზე კომენტარის გაკეთებისგან თავს იკავებენ საგარეჯოს მუნიციპალიტეტის გამგეობაში.